მისალმებით, ეს GEO Team-ის YouTube არხია და მე საბა საპანაძე როაპირებ ერთ ძალიან საინტერესო ადამიანზე მოგიყვეთ ამბავი. ბევრსაც უცნობი, თუმცა ვისაც მის წინააღმდეგ უთამაში ალბათ არასდროს დააუწყდება. ადამიანი, რომელსაც ბურთი ბევრი გაუმწარებია. მანამ სანამ დაიწყებ ამ ვიდეოს ყურებას, თუ აქამდე არ გაქვს GEO Team-ის YouTube არხი გამოწერილი, აუცილებლად გამოიწეს, ერთი წამის საქმეა, მოიწონე ეს ვიდეო, დააყენე ზარის ღილაკი, მაშასე ქართველი ჯადოქარი, თორნიკე კირკიტაძე GEO Team-ის YouTube არხზე. წავედით. ფეხბურთი ჩემთვის ყველაფერია, ფაქტობრივად ამით ცხოვრობ მე. ანუ ყოველ დღე ვთამაშობ აბსოლუტურად. თუ ჩავარდნა მაგ თქვათ ერთი დღე, ეგეც ბევრია ჩემთვის და მოკლედ, ნუ ამის გამო პრობლემებიც მაქონდა სახში ცოლთან დახმარებები და მოკლედ სულ ფეხბურთში ვარ ჩართული. დავიბადე თბილისში, ამჟამად 52 წლის. ფეხბურთ თამაში დავიწყე, ცოტა ალბათ არ ვიცი, ცება ცოტა გვიან ალბათ 13-14 ხდებოდი. და ვაიცბაში თამაშობდი რაღაც გუნდში. მე ნორში თამაშში თამაშობდი. ბავშვებს 15 წლის რო ვიყავი. მე ვთამაშობდი 19 სკოლაში, მან დავამთავრე თან და მე უკვე ცოტა ისე წავიდა ჩემი საფეხბურთო კარიერა. პრო ქუჩაში ვთამაშობდი ხოლმე და რაღაც დაბა ლიგებში ვითამაშე. უბანში ვთამაშობდით ხოლმე კლეთ. მე და ჩემი მეგობარი ვარჯიშობდით ხოლმე და რაღაც ფინტებს ამოღავებდით. ისეთ ფინტებს რომ ან ტექნიკის ფინტებს, ან გამტარებს არ ვაკეთებდით, ანუ კაცის მოსატყობი ფინტებს ვაკეთებდით ხოლმე. თამაში ეჯიბრებოდით ერთმანეთს, რაღაც თამაშები იყო კიდე, უგნის თამაშები და მეც ისეთ თქვათ ერთი ფინტი რო ვიცოდი მარტო. მარტო იმის ცდილობდი მომეტყუებინა. ან ახალს ვისწავლდი, ახალს ახლით ვატყუებდი ხოლმე. და ეხაც მოკლედ შემომჩა რამოდენიმე ფინტი, რავი, რამდენი არ ვიცი. და ვცდილობ ხო რომ მოვატყუოს სულ კაცი მაგით. ანუ ქუჩაში ვისწავლე იდეაში, მაგრამ ნუ გამოვდის ალბათ არ ვიცი. ანუ შეიძლება თქვა, რომ ეს ბუნებრივთან ერთად შრომის შედეგიცაა. კი, აუცილებლად, ანუ ეხა ცოტა ასაკში შევედი, ასაკშიც არა, ცოტა 17-18 რო გავწდი, მივხვდი რომ ანუ ფიზიკური ვარჯიშის გარეშე არაფერი არ გამომივიდოდა. და ცოტა მეზარებოდა ხოლმე თავიდან სუსირბილი და ეხა დღე არ გავა, კვირაში 3-4 დღე მაინც კროს დავრბივარ და ფორმაში რო ვიყო და ალბათ ეგ მაკეთებდეთ ყველაფერს. და ბევრჯერ მიცდი ამის garaშე და არაფერი გამოსულა საერთოდ. წელი არ მოხს ალბათ 2012-13 იყო, გაყოფითაც არ ვიცი, ცოტა ხანს მინიზე გადავედი, ბიზნეს ლიგა დაიწყო მაშინ. და ბიზნეს ლიგას თამაშობდი, დაბა ლიგებიდან წამოვედი მოკლედ, რომ არაფერი იყო იქ და ცოტა ხან შემორჩი მე. მე თბილისში გაკეთდა, ანუ მეორე წრე უნდა ითამაშა პირველი ლიგის გუნდს, ანუ ეხა ლიგა 2 ქვია. მაშინ პირველი ლიგა ერქვა. რაჭა იყო ამბროლაურის. ბოლო ადგილზე იყვნენ, მაშინ რაღაც ძალიან ცუდი შედეგი ჰქონდათ და აქ თბილისელი ბიჭებისგან და რამოდენიმე პირველი წრის დარჩენი ფეხბურთელები და გააკეთეს ესე გუნდი. და მან ვითამაშე მეორე სეზონი, ანუ ნახევარი წრე. ხო, დეგ იყო და ნუ მაგის მე დიდ ფეხბურთში ესეთ გუნდში არ ყოფილვარ არცად. ანუ სადაც 2014-15 წელი იქნებოდა დაახლოებით. მეგობრებო, თქვენთვის ახალი ამბავი გვაქვს დღეიდან მომდენო 1 წლის განმავლობაში GEO Team-ის წარმოდგენი იქნება აჭარავეთი. დაახლოებით 5 წლის უკან შევხვდით ერთმანეთს. მაშინ საერთოდ არ ვიცოდი, ანუ წარმოდგენაც არ ქონდა. პირველი ხელი მახსოვს, მოუგეთ კიდევაც. და იმ მერე რო გახურდა იგზნო თამაში, საერთოდ სხვა ლეველზე გადავიდა. აი ეგეთი არც მაქამდე და არც მის შემდეგ ნანახი არ ქონდა. ანუ ისე ადვილად აკეთებდა ყველაფერს ერთი შეხედვით და იმ თელი მაგის პროფესიონალიზმი და მუღამიც მაგაშია, რომ ძალიან ერთი შეხედვით ადვილია და შეიძლება შე ვერც გაიმეორო იგივე მოძრაობები. მაგის ყურება ცალკე მუღამია. იმ მომენტში შეიძლება მეთქვა, რომ აი მე მის წინააღმდეგ თამაშობდი, მაგრამ აი თან სიამოვნებას ვიღებდი ამით და აი მაყურებლის გადმოსახედვით კიდე ცალკე სიამოვნება მისი ყურება, ის კონტროლი ბურთის, მოძრაობები. სიმართლე გითხრათ, GEO Team-ზე ვიცოდი რაღაც რაღაცები მქონდა მოყრულ, ანუ ლევონ ჭელდისა რო გააკეთეთ ინტერვიუ აქედან ვიცოდი და ვიცოდი რომ კარგი პროექტი ქონდა ძალიან და მე რო ჩამიგდე ჩემ მეგობრებს მიგდებდნენ აი GEO Team-ზე ნარი შენი ვიდეო GEO Team-ზე არის შედი და მე ნახე რომ
საბა შენ ხარ და GEO Team-ი არის და ძალიან პოპულარული გვერდია და ძალიან გამიხარდა მოკლედ. კარგის მეტი და ძალიან პოზიტივის მეტი მე არაფერი არ მეთქმის ამ ბიჭზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წლების წინ გავიცანი, სასულიერო სემინარიაში სწავლობდა თოკო, ვითამაშეთ ფეხბურთი და იმის მერე ჩემთან ერთად ზარა არაერთხელ ვითამაშე ერთმანეთთან, არაერთხელ ყოფილა მოედანზე მათ შორის ფეხბურთის ფედერაციის გუნდში ყოფილ ფეხბურთელებთან ერთადაც თამაშობდა, მერე უკვე თავისი უნარები უფრო მეტად განავითარა და დღეს უკვე მასტერლიგის ერთ-ერთ საუკეთესო გუნდში თამაშობს ბუდაპეშტში, ის არის შაშანდელი მასტერლიგის, თბილისის მასტერლიგის გამარჯვებული და ერთ-ერთი გამორჩეული ფეხბურთელი. მინდა ვთქვა, რომ შარშან თოკომ ისეთი პრიზი აიღო, რაც ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს იყო პატივისცემა, რომელიც ჩვენი მხრიდან გამოიხატა თორნიკეს მიმართ და თორნიკე ყოველდღიურად რომ მოდის ყოველ ტურზე თავისი მოგზალებული, თავისი კარგი ქცევებით ამახსოვრებს გულშემატკივარს თავს. მოედანზე საკმაოდ თავხედია, მაგრამ მოედნის გარეთ საკმაოდ თავმდაბალია. პიროვნულად საკმაოდ შვიდი გაწონასწორებული. უბრალო ადამიანია, ყველაზე მეტად ადამიანში ალბათ რაც ფასობს უბრალოება. საკმაოდ განსხვავებულია თოკო მოედნისა და მოედანს გარეთ, იმიტომ რომ მოედნის მიღმა არის ძალიან მორცხვი, ჩუმი, წყნარი ადამიანი, კეთილი, მაგრამ მოედანზე არის სასტიკად დაუნდობელი ჩვენი ტორო და ეს მეტოქეს უფრო მეტად აღიზიანებს, უფრო მეტად ცდილობს მოწინააღმდეგე რომ ეუხეშნენ და ასე შემდეგ რა, ბურთის მარტივად წართმევა ტოროსთვის, რა ვიცი, მე ვფიქრობ ძალიან ძნელია. ფინანსური დარგებელი არ ყოფილა არასდროს ფეხბურთი, ანუ რეგიონებში, ან ძირითადად დაიწყე ან სოფლებში, ჩემს მეგობრებსაც ქონდა სოფელი, ყოველ წელს წარდებოდა ტურნირები და ეგრე ჩავდიოდი ხოლმე და მომწოდა თან კარგი ატმოსფეროა სოფელში, ხალხი ძალიან კარგი გულშემატკივრობა იციან და ბავშვებსაც მოწონთ, იმიტომ რომ ზოგი ისეთი რაღაცებია, რომ ქუჩის ფეხბურთი ნაკლებად არის განვითარებული იქ და ის ქუჩის ელემენტები მე რო შევიტანე, რაღაც ბავშვების დაინტერესება მოყვა, რომ მე ცდილობდნენ ხოლმე, მინახავს, რომ ბავშვები აკეთებდნენ ხოლმე, აი იმის ტოროს მოძრაობა გავაკეთე და იმის ფინცვა აკეთებ და შიდა ენერგიაც კი ფეხბურთს სიყვარული და გამომდინარე მაქვს ალბათ. იმიტომ რომ აი მართლა არ შემიძლია, რომ ფეხები იკანკალებს ხოლმე, ხან ბურთხმა რომ ესმის, მაცახცახებს ხოლმე, ხან და ხან რომ გავიგონე, მეტი გააჩერე ბურთი დროზე. და ხო ალბათ, რა შეიძლება ის ფიზიკურ ენერგიას, რა ვიცი, დღეში 4-ჯერაც მითამაშა სხვადასხვა ლოკაციაზე, რუსთავიდან თბილისში და სხვადასხვა ადგილებში და ანუ ალბათ უფრო ფორმაში ვარ, ესე ვფიქრობ, რომ ვარჯიშობ მე. ანუ მარტო ისე არ არის, რომ ესე მაქვს და ის. ანუ ყოველდღიურად ვარჯიშობ. ამიტომ შენ უყურებ სარეკლამო ჭრას GEO Team-ის YouTube არხზე. თქვენი ძვის გამოაცხადებ. რა თქმა უნდა, ჩვენი სპონსორი ენერგეტიკული სასმელი კაბისა, რომელიც შეძენათ შეიძლება ნიკორას, ლიბრეს და ახლა უკვე კარფურის მაღაზიათა ქსელში. კაბისა არის GEO Team-ის უერთგულესი სპონსორი. მე როგორც დაცვაში მოთამაშე, სხვებთანაც მითამაშია, ძალიან ბევრ კარგ მოთამაშესთანაც მითამაშია, მაგრამ აი არ ვიცი, წარმოუდგენლად რთულია ბურთის ართმევა. აი ძალიან კარგი კონტროლი აქვს ბურთის სხვაზე, ბევრიც არის შეიძლება მსგავსი, მაგრამ ანუ ესეთი მართლა არ მინახია, აი კონტროლი, პასი, ხედვა მოედნის და აი მთლიანად კირკიტა ათამაშებს მთელ გუნდს. არ შენ გიყურო ესეთი ელეგანტური თამაში, ის გუნდებიც გადადის. რა თქმა უნდა, ლიდერი არის თავის გუნდის, სადაც არ უნდა იყოს, ვისთან ერთადაც არ უნდა ითამაშოს, მთავარი ღერძი მაინც არის ის. რამდენიმე წლის წინ, როდესაც მოყვარულთა ლიგაზე შევხვდით ერთმანეთს, როგორც მოწინააღმდეგეები ერთმანეთთან მიმართებაში, მაგრამ გუნდელები შარშან გავხდით ბუდაპეშტის შემადგენლობაში, როდესაც გუნდ შეუერთდი ფინალურ ეტაპზე. მოკლედ რო ვთქვა, თორნიკეს როლი გუნდში რაც არის საკმაოდ დიდი, იქედან გამომდინარე რომ არის ძალიან მშრომელი. გარდა იმისა რომ საკმაოდ კრეატიული ფეხბურთელია, ძალიან დიდ როლს ასრულებს როგორც დაცვაში ასევე შეტევაში. ძალიან ისეთი საიდუმლო გაგანდოთ,
თოკოს ნებისმიერ წერტილში შეუულია, რომ აი ნებისმიერ კუთხეში რო სთხოვო, რომ თამაშია და წამომყევი თოკო და დაგვემატე და ითამაში, ან რაიონს ჭირდება შენი ჩართულობა, აუცილებლად არ დაგზარდება. მე რამდენიმე წლების წინ ერთ-ერთ გურიაში, კერძოდ სოფელ გაგურში ჩავიდა გუნდ აცაურას გასაძლიერებლად და ესე დადიოდა კვირაში ერთხელ ხოლმე, მარშრუტკით მიდიოდა და იქ, ასე ვთქვათ, თავის დემონსტრირებას ახდენდა და იმ გულშემატკივარს ამახსოვრებდა თავს. საკმაოდ უცნაური ფაქტია ის, რომ რეგიონებში დადის ფეხბურთის სათამაშოთ, ალბათ ადამიანები ვინც ეუბნებიან, რომ ტურნირის სათამაშთან ამხანაგურის ან მინი სათამაშოთ ჩავიდეს, ეგრევე მიდის, არ ეზარება. ალბათ ეგ ერთ-ერთი წინაპირობა იმის, რომ ძალიან უყვარს ფეხბურთი, ზუსტად ეგ განაპირობებს მაგ ყველაფერს. რაც შეეხება იმ ფაქტს, რომ ხალხი მის თამაშებზე დადის, ალბათ ის, რომ ესე ვთქვათ, შოუს დგავს. საკმაოდ ძალიან კრეატიული ფეხბურთელია, შეუძლია ფინტების გაკეთება, როგორც წეღამ თქვი, გუნდური მოთამაშეც არის, მაგრამ ჩემი აზრით მისი დამახასიათებელი პირველი ნიშანი რაც არის ის, რომ საკმაოდ კრეატიულ ფეხბურთს თამაშობს და ბურთთან არის საკმაოდ კარგ ურთიერთობაში. წარმოდგენით არ წარმომედგინა, მაგრამ როცა აი ეს პირველი ვიდეო გაკეთა, ეს GEO Team-მა რო დადო, მაშინ ვიყავი ჩასული, ან ტყიბულში ვიყავი ჩასული და ვითხეს, რომ ანუ ცოტა მიცნობდნენ ასე თუ ისე იქ თამაშობდი ხოლმე და მოდისაო მთელი ტყიბული მოდისო და უნდა ვიყუროთ შენ თამაშო და რაღაცაო და ხა თავი არ მჯეროდა მართლა მე და მე რო ჩავედი რაღაც არ მათამაშეს რაღაც განაცხადში არა ხა რაღაცა და სადაც გახდა უკვე 10 საათ 11-ზე ჩხუბი იყო იქ რომ ისა და ხალხი არ იშლებოდა მაინც რო ათამაშეთო ისე პროსტა ამხანაგურმა იცოდა ბოლოს რაღაც სხვა გუნს დავამატეს აი ეს ვიდეო სადაც არის ანუ მეორდეს გაკეთა ის თამაში მაგრამ მეორდესაც ხალხი მოვიდა უბრალოდ გავარნილი გუნს დავამატე რაღაც შემთხვევით და ნუ არ მეგონა მაგრამ მიიყო დადიოდა ხალხი მართლა ანუ შეიძლება ადგე და ერთი დღის გამო რეგიონში წახვიდე როგორც ათამაშე დაბრუნდე ერთი დღის გამო ყოფილა კი რამოდენიმეჯერ ბევრჯერ ყოფილა პრინციპში ჩემ მეგობართან დავდიოდი ხოლმე ლაშა ჭეიშვილთან მოვიკითხავ გურიაში დავდიოდი ხოლმე თავის სოფელში აკეთში გაგურის სოფელი უფრო სწორად აკეთის რაიონია თუ ერთად არის ამოდიმე სოფელი მოკლედ და იქ ჩავდიოდი ხოლმე ვარ 7 საათის გზარი მგონი მოყვარულების თამაში ქონდათ ხოლმე რაღაც რეგიონების და მან ვიყავი ჩასული რამოდენიმეჯერ ვიყავი ორჯერ სამჯერ ვიყავი ჩასული და საჩხერეში ვიყავი რამოდენიმეჯერ ჭიათურაში დავდიოდი ხოლმე ძალიან ხშირად ანუ ბევრგან ძალიან ერთ-ერთ სოფელში არ მახსოვს კონკრეტულად რომელი სოფელი იყო იმერეთში იყო ეს ყველაფერი თოკო ვერ ჩავიდა 2-0 აგებდნენ გუნდი და აგვიანებდა ესე იგი მარშუტკა და პირველი ტაიმის მერე რომ მივიდა 2-0-დან გამოცვლილი ეგრევე ჩავიდა ეს ნამდვილი ისტორიაა თვითონაც შეუულია რომ მოყვეს დეტალურად და 3-2 მოიგო და გახდა ის გუნდი ჩემპიონი და ამით რა ვიცი ყველაფერია ნათქვა. ძალიან დიდია მასში ფეხბურთის სიყვარული და აი შემილია ძალიან მაგარი ისტორია. ჩვენ თამაშობდით ხოლმე აი ვეტერანი ფეხბურთელები, კახი კალაძე, ლევან კობიაშვილი, ალექსანდრე იაშვილი, გიორგი დემეტრაძე, ზურაბ ხიზანიშვილი და ჩვენთან ერთად სულ ხშირად თამაშობდა ხოლმე, არასოდეს უარს არ ამბობდა ფეხბურთის თამაშზე და ერთხელ არ მახსოვს რომ ერთხელ მაინც არ მოსულიყო და ღამის 4-ის ნახევარი იქნებოდა ბიჭები ასე ვთქვათ საუბრობდით, ვიხსენებდით რაღაც ეპიზოდებს, უცებ გაგვახსენდა თოკო და ავდექი და დაურეკე რომ მეთქი აი ესე თოკო თამაშია ეხლა ნახევარ საათში და იქ იყავი მზიურის მოედანზე მეთქი და კი ეხლავე ჩავისმევ და მოვალ აი ეს იყო მისი პასუხი და ამით უკვე შეგიძლია რომ აი ყველაფერი მიხვდე ანუ ხუმრობითაც კი არ მიიღო ის ასე უნებოდი რა მაგრამ ძალიან საყვარელი კაცია და ძალიან პოზიტივარია. მასტერლიგის რესპექტ ჩვენგან თოკოს. ანუ ბატონ კახი კალაძეს მაშინ ერთად თამაშობდით ერთ გუნდში ვიყავით, აკაკის ჩვენთან ერთად იყო და ხშირად თამაშობდით ხოლმე კახის უნდა და ხოლმე. ანუ არჯიში უნდა და თამაშობდით ხოლმე ამ ხანაგურებს და როცა დარეკავდა ხოლმე მზად ვიყავი ხოლმე, აკაკი მირეკავდა ხოლმე. და ვიყავი სოფელში ვიყავი, ტყიბულთან მაქვს სოფელი და ღამის 3 საათი იყო დაახლოებით, არვით მეძინა გათიშულს და დამირეკა რომ კახამ დამირეკა რომ სასტა უნდა შევკრიბოთ და უნდა ვითამაშოთ და
მე სიცილის მომერ გავიგე თავიდან, რომ ეღა დავებონდნენ, მაგრამ მე ზამთრე ხან დავჭირდება გზაზე, აი 3 საათში თუ ჩამოვალ ვიქნები და მოკლედ და ბოლოს აუტყდა სიცილი. მე ვიყავი წამსვლელი მართლა და ხომ შეიძლება არ დავიჯერეს მაგას, მაგრამ მე ვიდიოდი. ხო, მოკლედ. ხო, არ კი. ანუ ერთი ცუდი ჩომა კიდე მაქვს, რომ უარი თქმას არ ვიცი დაჟე რა. და ეჩევის მაგას მეჩხუბე ჩემებიც, რომ უარს ვერონები ვერავით, აი შეიძლება ძალიან დახლი ვიყო, მაგრამ მინდა შინაგანად მინდა მთხოვს ორგანიზმი მთხოვს, რომ ვითამაშო. აი თუ მიწას ხომ ხანდახან 4-დან თამაში და 5-დან. უფრო წყნარი ვარ მოედნის გარეთ, ვიდრე მოედანზე. მოედანზე ცოტა აქტიური ვარ, დაობი ვარ, ცოტა შეიძლება ისე ფეთქებადი ვარ მოედანზე და ნა ვისე მოედნის გარეთ უფრო წყნაროთ ვარ. წყნარ ადამიანი თითულებს. თუ მაგას ვიძახით მე ჩემ მეგობარი ხას ერთად ვარჩევთ ხოლმე და აი ნეტა 10 წელია, ისე მალე გაიქცა მართლა ეს წელი, მართლა ვერ მივხვდი. 10 წელი ცოტა უკარო ვიყო. ვიوارჯიშებდი უფრო მეც, უფრო მაგრა და უფრო მაგრა ფეხბურთს ვითამაშებდი. ეხა გასაკანის მეტი არის ეხა თან და ეს აი ბავშვები მართლა რომ დადიან ფეხბურთს, მაგრამ არ ვარჯიშობენ. აი მათი მართლა მიკვირს. სულ ეუნებით ხოლმე რომ ივარჯიში, შეგიძლია. თორემ მე მაშინ მოტივაციაც არ მქონდა იმის რომ რაღაც მეوارჯიში, აი შეიძლება წაიყვანე სადღაც მეორე ლიგიდან, იმაში მესამე ლიგიდან მეორე ლიგაში და უკეთ არაფერი არ იყო. არტფისაც სარგებელი იყო და არც არაფერი არ იყო და. და ეს მოტივაცია თუ აქტივის ახლა დღეს გაქვს როგორ? ანუ ხო. მოტივაცია სინანულის გრძნობამ ხო არ გაზარდა? შეიძლება სინანულის გრძნობამ გაზარდა, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენ დროს სიმთხელა გასაკანი არ ქონდათ როგორც ახლა აქვთ. იმიტომ რომ მე ვთამაშობდი მესამე ლიგაც რომ ვთამაშობდი ხოლმე აი ხარო მესამე ლიგაი თამაშო, უკვე ხელფასიც გაქვს, ყველაფერი გაქვს, მაშინ ხელფასი კი არა, ვაფშე არაფერი არ ქონდა. პირველ ლიგას არ ქონდა ხელფასი. ეხანდელი ლიგა ვართ. ხო. ნუ ეხლა შეიძლება არაძლევენ, მაგრამ აქვს ხო, უკვე და რაღაც პერსპექტივა რო არის, აი მეც ეგრე ვარ ხოლმე, სადმე როდა წავსულიყავ, მაგრად ვარჯიშობდი ხოლმე ყოველთვის. აი სადმე უბნის ტურნირიც რო იყო, სოფლის ტურნირი, იმ დღეს ვარჯიშობდი ხოლმე, სოფლის ჩავდი, იმ დღესაც ვარჯიშობდი ხოლმე, თამაში მქონდა და საათყოფილიყავი და უფრო მოტივაცია იყო ჩემს და შინაგანი ენერგია მქონდა მაგის. განსაკუთრებული მაინც ეხა არაფერს, იმიტომ რომ იქ ხელა თუ ფინანსურ და რაღაც ისე გულისხმობს, მაგრამ ანუ პირობებს და რაღაც კარს მიდევონი ხოლმე, ნორმალურ შედარებით ვთქვათ. აი ვთქვათ ეკიპირება, იქ შიპოკებს ჩუქნი ყოველ წელს, რაღაც იმას მოგცემ ყოველ იმაში ფულად პრემიას მოგცემ და ეგეთ რაღაცები იყო ხოლმე ხშირად. აი მაგალითად ეხლა სადაც ვარ, ლუც ჩუქნია ხოლმე თუ კარათი თამაშერ და ჩემთვის ერთ-ერთი მოტივაცია ლუდის სხვათა შორის. ძალიან მიყვარს ლუდი. ხანდახან მგონი ამიტომ თამაშობ რომ ლუდი დავლიო. როგორ სტორომ თორნიკე კირკიტაძე მთხოვ ინტერვიუში მისთვის ერთ-ერთი მთავარი მოტივაცია როგორც თამაშის არის ლუდი. ფეხბურთში მე თამაშობ და შემდეგ ლუდი დალიოს. ჩვენ თორას ახლა ლუდი მოუტანეთ და წამოდი ერთად თაღოთ რა რეაქცია ექნება. დავედა მიდა. ტარო, ტარო. სტოპ, სტოპ. შენ როგორც დღეს ამიხარე? ამიხარე მე მიდა რა სპატარა. პატარა. გაიხარეთ მაგ. მოდი, მოდი, მოდი 4 წალი აღოსტა და. ეხა ვერ არის რა. ხო, იკი, იკი. ანუ მაგის. შეგერგოს, მო, შეგერგო, შეგერგოს. აო. ადობა, სამართლო. აი ესე სამში, მოვარდი. ესეც ასე ჩვენი ეპიზოდი ქუჩის ქართველ ჯადოქარ თორნიკე კირკიტაძესთან დასრულებულია. იმედია ისიამონეთ ვიდეოთი. ვისაც არ გაქვთ GEO Team-ის YouTube არხი გამოწერი რა უნდა გააკეთოთ, უნდა გამოიწეროთ, მოიწონოთ ეს ვიდეო, დააკლონოთ ზარზღაგი, დააკომენტაროთ, გსურთ თუ არა გავაგრძელოთ ესეც სტილში უცნობ ქართველ ფეხბურთელებზე. ეპიზოდების გადაღება, მადლობა და მომავალ შეხვედრაზე.